მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ თავის ტკივილის შესახებ, ზოგადად რამ შეიძლება გამოიწვიოს თავის ტკივილის პროვოცირება, რა სახის თავის ტკივილი არსებობს, რომელი უფრო მეტად არის გავრცელებული, როდის უნდა მივმართოთ ექიმს, ან და სხვა კითხვებს კი ჩვენს ეთერში უპასუხებს ექიმი რეზიდენტი ქეთა კეკუტია. ქეთა, მოგესალმები და მადლობას გიხდით ჩვენს ეთერში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მიმესალმებით ჩვენს მენელს. საბედად თავის ტკივილი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პრობლემა მოსახლეობაში. განარჩევენ პირველად და მეორეულ თავის ტკივილს. პირველადი არის პირველადი მიზეზის გარეშე განვითარებული, ხოლო მეორადი უშუალოდ სხვა დაავადების ფონზე განვითარებული თავის ტკივილი. პირველადი თავის ტკივილში განიხილება შაკიკი, ასევე დაძაბვის ტიპის თავის ტკივილი და ასევე კლასტერული ტიპის თავის ტკივილი. აუცილებელია მათი გარჩევა, ვიცოდეთ, იმ დონემდე, რომ შევძლოთ მივხვდეთ, თუ როდის უნდა მივმართოთ ექიმს. კი ბატონო, ქეთაი, თავდაპირველად რომ ვისაუბროთ ზოგადად, რა იწვევს თავის ტკივილს და რამ შეიძლება გამოიწვიოს თავის ტკივილის პროვოცირება და ნუ მე შემდგომ გადავიდეთ ანუ შედარებაზეც, რაც ჩამოთვალეთ. თავის ტკივილის პროვოცირება შეიძლება გამოიწვიოს ძალიან ბევრმა რამ, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული არის სტრესი, სტრესის ფონზე განვითარებული, ასევე ზედმეტი ძილი, ან ძილის ნაკლებობა მათ შესაძლებელია გამოიწვიოს, სხვადასხვა მედიკამენტებმა, განსაკუთრებით კონტრაცეპტივებმა შესაძლებელია, განსაკუთრებით იწვევს შაკიკს და ძალიან ხშირია დღესდღეობით. ასევე სხვადასხვა ფაქტორები, როგორიც არის მაგალითად შავი ღვინო, შავი შოკოლადი, მენსტრუაციული ციკლის ფონზე და სხვა. კი ბატონო. და რა არის თავის ტკივილის ყველაზე გავრცელებული სახე? ამაზეც რომ ვისაუბროთ. თავის ტკივილის ყველაზე გავრცელებული სახე ეს არის ეპიზოდური დაძაბვის ტიპის თავის ტკივილი. ამ დროს დამახასიათებელი არის შუბლის მიდამოში მოჭერითი ხასიათის ტკივილი. ის გრძელდება ძირითადად 30 წუთიდან 12 საათის განმავლობაში, რითიც ძალიან გავს შაკიკს, რადგან შემდგომში ვისაუბრებ. და ასევე დამახასიათებელი არის ტკივილის ინტენსივობა არის საშუალო ან მსუბუქია არის ამ შემთხვევაში. შესაძლებელია გამოიწვიოს ფოტოფობია და ასევე ფონოფობია, რაც გულისხმობს სინათლის და ასევე ხმაურის შიშს, ასევე გულისრევაც და ღებინებაც. თუმცა დაძაბვის ტიპის თავის ტკივილი შესაძლებელია იყოს ეპიზოდური და ქრონიკული. და რა შემთხვევაში არის ეპიზოდური? ეპიზოდური არის იმ შემთხვევაში, როდესაც შეტევა ვლინდება 8-ზე ნაკლებჯერზე, ხოლო როდესაც შეტევა 6 თვის განმავლობაში 8-ზე მეტჯერ ვლინდება, ამ შემთხვევაში ეს არის ქრონიკული დაძაბვის ტიპის თავის ტკივილი. კი ბატონო, თქვენ ახლა ისაუბრეთ შაკიკსა და ეპიზოდ, ანუ დაძაბვით, ხო, დაძაბვით თავის. დიახ, კი ბატონო. აი განსხვავება, იმიტომ რომ აი რაღაც მაინც ექნება, რა თქმა უნდა, მახასიათებელი. ძალიან განსხვავდება. თუ მარაერიას სმენერს, კი ბატონო. რადგან შაკიკისთვის დამახასიათებელი არის ტკივილის ხანგრძლივობა 4-დან 72 საათის განმავლობაში, ასევე ეს არის ეგრეთ წოდებული ფეთქავი ხასიათის ტკივილი აქვს დამახასიათებელი და ძალიან ძლიერი ინტენსივობის არის. რა შეეხება ასევე ამას ხასიათებს ფოტოფობია, ფონოფობია, გულისრევა და ღებინებაც, თუმცა შაკიკი შესაძლებელია გამოვლინდეს მხოლოდ ცალ მხარეს, მაგრამ ასევე დღესდღეობით უკვე ძალიან ხშირი არის, რომ შაკიკი არის ორივე მხარეს ვლინდება. ასევე შაკიკის დროს არსებობს ესეთი შაკიკის ფორმა, ეს არის ეგრეთ წოდებული, როდესაც წინ უძღვის გარდამავალი ნევროლოგიური სიმპტომები და ეს სიმპტომები ვლინდება 5-დან 60 წუთის განმავლობაში და ძალიან საყურადღებო არის. ამ დროს შესაძლებელია გამოვლინდეს და ყველაზე ხშირად ვლინდება ეგრეთ წოდებული ვიზუალური სიმპტომები, შეიძლება მოხდეს თვალების დაბინძვა, თვალებზე წერტილოვანი ცივცევების გაჩენა, ასევე შეიძლება მოხდეს მეტყველების აბნევა, თავბრუსხვევა, ყნოსვითი ჰალუცინაციები. შესაძლებელია ერთი სიმპტომით დაიწყოს შემდგომ, შემდეგში გადაიზარდოს, მაგრამ რაც აუცილებელი არის, ამ დროს 60 წუთის განმავლობაში ეს სიმპტომები უნდა გაქრეს აუცილებლად. და თუ იმ შემთხვევაში, როდესაც არ გაქრება
ხანგრძლივად მიმდინარეობს, აუცილებელია მიმართოთ ექიმს. ასევე, როდესაც შაკიგზე საუბრობთ, აუცილებელი არის პარალელი გაბავლოთ კლასტერული ტიპის თავის ტკივილთან, რადგან ეს ტკივილი არის უძლიერესი ტიპის თავის ტკივილი, ძირითადად ვლინდება ხამით, დამახასიათებელი არის მამაკაცებში. Და ეს ტკივილი არის 15 წუთიდან 2 საათის განმავლობაში ვლინდება, თუმცა დღეღამეში შესაძლებელია 7-8 შეტევა განხორციელდეს, რაც ძალიან ძიმე არის ადამიანისთვის, იმიტომ რომ ეს ტკივილი მართლა ძალიან ძიმე არის და შემოწუხებელია. Რაც გამოარჩევს სხვა თავის ტკივილებისგან ასევე ის არის, რომ უპირატესად მხოლოდ ცალ მხარეს ვლინდება და თვალბუდის არეში არის ტკივილი, თან ახლავს თვალის შეწითლება, ასევე ცრემდენა, შეშუპება და მისი პტოზი, სახის დაწევა. კი ბატონო, ანუ ექიმთან მიმართებაში მინდა გკითხოთ, ანუ მიმართვასთან ეხლა წერან კი ახსენეთ, მაგრამ ხშირ შემთხვევაში უგულებელ ყოფ თქონა თავის ტკივილსთან რაღაც მივიღებთ, თუნდაც აი შუბლის არეში გკივა, კეფის არეში, თუნდაც ზემოდან არ აქვს მნიშვნელობა. აი განსაკუთრებით, აი რა დროს უნდა მიმართოთ ექიმს, ანუ შეიძლება ადამიანს 3 დღე ტკიოდეს გადამოვათ 1 დღე, როდის უნდა მიმართოთ ამაზეც რომ გავამახვილოთ ყურადღება უფრო კონკრეტულად? მაშინ, როდესაც თავის ტკივილი ვლინდება ძალიან ხშირად, აუცილებელია მიმართოთ ექიმს. Როდესაც აი მე წაღან ვახსენე გარდამავალი ნევროლოგიური თვისებები, სიმპტომები, როდესაც ბლინდება, როგორიც არის ეს თვალების დაბინდვა, თავბრუსხვევა, მითუმეტეს ხანგრძლივად, აუცილებელი არის რომ მიმართოთ ექიმს და შეირჩეს იმის მიხედვით სწორი მკურნალობა. ასევე იმ შემთხვევაში, როდესაც პაციენტი აღწერს, რომ მას აქვს სრულიად განსხვავებული ძალიან ძლიერი თავის ტკივილი და ასეთ დროს პაციენტები მოდიან და ამბობენ, რომ მსგავსი ტიპის თავის ტკივილი არასდროს ჰქონიათ, აუცილებელი არის ექიმთან მისვლა და სათანადოზომების მიღება, რადგან ეს შეიძლება ამის გამოწვევა შეიძლება იყოს, როგორც არის სიმსივნე, ასევე თავის ტვინის ანევრიზმა, სხვადასხვა ქიმიური დაავადებები და ასე შემდეგ. კი ბატონო, ცნობილია. და მკურნალობა ახსენეთ, რომ გადავიდეთ მკურნალობაზე. როგორ ხდება ზოგადად მკურნალობა? რა თქმა უნდა, ხა ყველა ტიპის თავის ტკივილს ალბათ ინდივიდუალურად სხვადასხვა განსხვავებული აქვს და რაღაც ერთნაირად ვერ მიმკურნალობ და გარდა ამისა, რაც ყველა პაციენტს ჩვევია და ყველა ადამიანს ჩვევია, თვით მკურნალობა რაღაც მივიღებთ გამაყუჩებს და რაღაც დროებით შეიძლება შეჩერდეს. აი რა შეიძლება გამოიწვიოს გართულება თვით მკურნალობამ და ზოგადად როგორ როდის ინიშნება მკურნალობა, რა ტიპის, ამაზეც რომ ვისაუბროთ. მკურნალობაზე რაც უნდა ვიცოდეთ, პირველ რიგში ეს არის მედიკამენტის სწორად მიღება. მედიკამენტი უნდა მივიღოთ მაშინ, როდესაც თავიდანვე თავის ტკივილი იწყება და ზუსტად ის დოზა, რაც გვიხსნის ამ თავის ტკივილს. მაგალითად, დადგენილია, რომ ეფექტური არის შაკიკის მკურნალობაში 1000 მილიგრამი აცეტილსაიცილის მჟავა. როდესაც ჩვენ ვიღებთ 200 მილიგრამ აცეტილსაიცილის მჟავას, ეს არ მოგვიხსნის ჩვენ ტკივილს და ხშირ შემთხვევაში პაციენტები უფრო დამატებით კიდევ იღებენ მედიკამენტებს და ეს შემთხვევა ძალიან ცუდად მთავრდება, ცუდ შედეგებზე გადის, რაზეც შემდეგში ვისაუბრებ. სხვა რაც შეიძლება, ძირითადად გამოიყენება არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო პრეპარატები, ასევე შაკიკის მკურნალობის დროს იყენებენ ღებინების საწინააღმდეგო საშუალებას, რადგან ეს ამცირებს როგორც ღებინების რისკს, ასევე აქვს ტკივილგამაყუჩებელი ეფექტიც. და რაც შეეხება, რა შეიძლება განვითარდეს ჭარბი მედიკამენტების მიღებით, ზოგადად დადგენილი არის, რომ თვეში გამოყუჩების თვეში 10-ზე მეტი მიღება იწევს დამატებით მედიკამენტოზურ თავის ტკივილს, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ დროს სიმპტომები უფრო ძლიერდება, შესაძლებელია უფრო ხშირად გამოვლინდეს, ან უფრო ხანგრძლივად გამოვლინდეს და ძალიან შემოწუხებელი თავის ტკივილი ახასიათებს და მისი დიაგნოსტირება ძალიან რთული არის. ამ დროს მკურნალობა ამ შემთხვევაში არის შემდგომში. პაციენტს უნდა მოიხსნას 10 დღის განმავლობაში ტკივილგამაყუჩებელი საშუალების მიღება. არანაირი ტკივილგამაყუჩებელი საშუალება არ უნდა მიიღოს, რაც არის ძალიან რთული, ძალიან გაძლიერებული ტკივილი ახასიათებს ამას დასაწყისში, თუმცა მე-8 დღეს უკვე გადის ეს შედარებით უფრო მსუბუქი ხდება ეს ტკივილი და იღებს პირვანდელ სახეს, რაც თავიდან იყო ეს თავის ტკივილის ტიპი. და შემდგომ ექიმი სწორედ იმის მიხედვით მკურნალობს ამას და მე ყოველთვის ვამბობ, რომ ზოგადად აუცილებელი არის
თავის ტკივილის დროს, როდესაც ხშირად ვლინდება და შემაწუხებელია და ვერ ვახდებ თავის კუპირებას, აუცილებელია თავიდანვე მიმართოთ ექიმს. პირველ რიგში მადლობა ქეთა საინტერესო პასუხებისთვის, იმიტომ რომ აქტუალური პრობლემა არის თავის ტკივილი თითქმის ყველა საწუხებს დღის განმავლობაში მაინც. და ამიტომ კიდევ ერთხელ ეთერის ბოლოს მინდა რომ რჩევები და რეკომენდაციები მივცეთ ჩვენს მსმენელებს და პრევენციის გზები რა შეიძლება ვთქვათ გაითვალისწინონ. დიახ. ზოგადად მკურნალობაშიც და ასევე პრევენციაშიც გამოიყენება ის, რომ აუცილებელი არის თან შევამციროთ მაპროვოცირებელი ფაქტორები, როგორიც არის მაგალითად სტრესი, აუცილებელი არის სტრესულ სიტუაციებს თავი ავარიდოთ. ასევე მნიშვნელოვანი არის ჯანსაღი ცხოვრების წესი, როგორიც არის ვარჯიში, რადგან ამ დროს გამოიყოფა ენდორფინები, რაც არის ბუნებრივი ტკივილგამოყოჩებელი საშუალებები. ასევე ისეთი ფაქტორები, როგორიც არის თამბაქოს მოწევა, ალკოჰოლური საშუალებების მიღება, სასურველია რომ ეს ყველაფერი შევამციროთ ან საერთოდ გავაქროთ. და ასევე აუცილებელი არის სწორი ძილის რეჟიმი. ეს გადამწყვეტი არის ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის. საბოლოოდ რაც შემიძლია თქვა, ის არის, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი არამარტო თავის ტკივილის პრევენციაში დაგვეხმარება, ასევე ზოგადი ჯანმრთელობის წინასაწინდარია. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქეთა საინტერესო პასუხებისთვის, რჩევებისთვის, რეკომენდაციებისთვის და მადლობა მობრძანებისთვის. მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღევანდელ გადაცემაში ვსაუბრობდით თავის ტკივილის შესახებ, ზოგადად რამ შეიძლება გამოიწვიოს თავის ტკივილის პროვოცირება, რა სახის თავის ტკივილი არსებობს, როგორ ხდება ვთქვათ დიაგნოსტიკა, მკურნალობა, ამ და სხვა კითხვებს კი ჩვენს ეთერში პასუხობდა ექიმი რეზიდენტი ქეთა კეკუტია. მადლობა კიდევ ერთხელ ქეთა დაგემშვიდობით. მადლობა, გისურვებთ ჯანმრთელობას. მადლობა ძალიან დიდი. მე კი დროებით დაგემშვიდობებით. მომდევნო ხუთშაბათამდე შევხვდებით ახალ სტუმართან ახალი თემით დროებით.